დღეს განვიხილოთ დრაივერები. დრაივერები არის ერთ-ერთი აუცილებელი ოპერაციული სისტემისთვის და ერთ-ერთი საციცოცხლო ფაზა. თუ დრაივერის დისკი არ მოყვა კომპიუტერს, იწყება მთელი რიგი ძიებები, რომლებსაც გარკვეულ საკმაო რაოდენობის დრო მიაქვს, მაგრამ ეს იყო 90-იან წლებში, იმიტომ რომ დღეს 21 საუკუნეა, გამოვიდა ახალი სისტემები, გამოვიდა ძალიან ბევრი ისეთი რაღაცა, რომის დახმარებითაც ჩვენ აღარ გვინდა დრაივერების ძებნა, საკმარისია ოდნავი ინფორმაცია ვიცოდეთ რა კომპიუტერთან ვზივართ, მისი ასე ვთქვათ მონაცემები და ყველა დრაივერი ჩვენ ხელშია. მაგრამ კიდევ უფრო გამარტივდა ეს ყველაფერი, საერთოდ არაფრის ცოდნა აღარ არის საჭირო, უბრალოდ ერთი რაღაც გადმოწერა შეიძლება და უბრალოდ ყველა დრაივერი დაგენდება. იყო დრო, როდესაც დრაივერის გამო ერთმანეთს ხვდებოდნენ და ფლეშკებით უზიარებდნენ. რა თქმა უნდა, წინ წავედით და ეს ძალიან კარგია. მოკლედ არსებობს საიტი drp.su, ეგეთი და ამ შემთხვევაში ვარ რუსული განყოფილებაში და ამიტომ აქ რუ ენები აქვს, სხვათა შორის ქართული ენაც აქვს და ეს პროგრამაც არსებობს ქართულ ენაზე. ნამდვილად, წინ წავედით ამ ხრივად და ეს Google თარგმნის და ნამდვილად კარგია, ამას ვერ გეტყვით, ამიტომ აზრი რა აქვს გადაყვანას, იმიტომ რომ არ არის კარგი. ბევრი რაღაცა არ ემთხვევა, ასე ძალიან ელემენტარული დიზაინი აქვს და არ უნდა მაგას ქართული ენა, მე მგონი. თან რაც უფრო უცხო ენაზე ვისწავლეთ პროგრამას, გაცილებით უკეთესია ვიდრე ქართული ენა. მოკლედ, პროგრამას გააჩნია რა, სანამ გადმოვწერ მე ამის საინსტალაციოს, მანამდე დეტალურად განვიხილოთ ერთეული მათგანი. მაგალითად, მინდა რაიმე პროგრამის გასვლას. P5 რომელი FD2MX არსებობს ესეთი. არსებობს ესეთი ძველი დედაპლატა. აი, პომის დრაივერები, ძალიან კარგი. მოკლედ, უნდა ვიცოდე დედაპლატის სახელი თუ პერსონალურ კომპიუტერთან გვაქვს შეხება. აქ იპოვა მისი სახელი, ისინი რა ქვია, დრაივერები და თან აწერია თუ რა Windows XP-თვის ძველი სისტემა როგორც გითხარით და Windows XP ძირითადად აქ მოდაში, მაგრამ აუცილებლად იქნება Windows 7 და Windows Vista-ც. ხო, აი თითქმის ყველა Windows-ია თუ კი რამე შემოსულა, არის დროიდაც აუცილებლად. და არის, USB აუდიო და ასე შემდეგ. მოგეთ აქ რაღაც დრაივს ვიპოვით. გარდა ამისა, გაცილებით უფრო მარტივია ნოუთბუქის მომხმარებლებისთვის, იმიტომ რომ პირდაპირ შეგიძლია აირჩიო მაგალითად ნებისმიერი თქვენთვის სასურველი. და რაც გვაქვს, ასე ვთქვათ, ნებისმიერი ხა აღარ დავყვები და კაც იგივე ხდება, იგივე აუდიო დრაივერი, ხმის დრაივერი და ასე შემდეგ. მოგეთ ჩამონათვალე ნოუთბუქის მომხმარებლებს გაცილებით უკეთესად აქვთ ამ შემთხვევაში საქმე, როცა ხელით ეძებენ დრაივერებს. და არსებობს მესამე გზა. ყველაზე საუკეთესო გზა, რაც შეიძლება იყოს თვითონ პროგრამის გადმოწერა. პროგრამას გააჩნია 4 რეჟიმი და 5 რეჟიმი უფრო სწორად. პირველ რეჟიმი ეს არის გადმოწერის პროგრამა, არის 10 მეგაბაიტი და არის ინტერნეტში. ეცებს ინტერნეტში, არა, პრინციპით მუშაობს. მე ხაგას გადმოწერილი მაქვს და მოდი დისკს მიდევს, იმიტომ რომ მჭირდება ხოლმე. აი ესეთი რაღაცა. გავუშვათ დისკი. ინსტალაციის დროს მას ასეთი ვიდი ექნება, ანუ როდესაც მას დისკზე ჩავწერთ, გამოჩნდება შემდეგნაირად. ახალი ვერსია ხო არ გვინდა. ასეთი რაღაცა ამოვაქვთ. ხა როგორც გითხარით, მას ქართული ენის მხარდაჭერას გააჩნია. აი ქართული. ხო. და რაც შეეხება როგორ ყენდება, ხო? ყველას განახლებას მივცემთ. მივცემ start install და დაიწყოს ყველა დრაივერის გადმოწერას, რაც მას სჭირდება და ასევე განაახლებს. ეს ახლა მე ამ შემთხვევაში არ მჭირდება ამ კომპიუტერზე და შესაბამისად არ გავაკეთებ და ყოველ შემთხვევაში თქვენ გამოგადგებათ თუ რა თქმა უნდა ახალი დრაივერების დაყენება გინდა. შედეგი არის რა? შედეგი არის, როდესაც ის მორჩება დრაივერების დაყენებას, მოგთხოვთ restart, პროგრამა გადაესტარტდება, კომპიუტერი ჩაირთვება და აბსოლუტურად ყველა დრაივერი, დაწყებული LAN-ის დრაივერი, დამთავრებული ვიდეო კარტის დრაივერიდან თუ რამე მოწყობილობა აქვს შეერთებული იგივე კლავიატურა, ყველაფერის დაყენება შეუძლია ძალიან მარტივად. ეხლა რატო გვაქვს 5 ვერსია? პირველი ვერსია არის 10 მეგაბაიტის ზომის და არის ინტერნეტი, ანუ ყველა ვერსია უფასოა. არის ეს მე 5 ვერსიას ყველა ფასიანია, ხო, ყველა ვერსია უფასო არ არის. მოკლედ,
10 მეგაბაიტიანი ვერსია, რომელსაც გადმოწერთ და ამას ახლა დისკზე მაქვს ჩაწერილი და არის ზომაში 4 და რაღაცა გიგაბაიტი. რა თქმა უნდა, DVD დისკი ჭირდება. 10 მეგაბაიტიანს შეგვიძლია მარტივად გადავიტანოთ ყველგან, მაგრამ რა დრაივერსაც იპოვის, გადმოწერს ინტერნეტიდან და ამაში დაგარგავს დროს. და რა თქმა დროს გარდა, რა თქმა უნდა, ინტერნეტი ჭირდება იმ კომპიუტერზე, რომელსაც დავაყენებთ. ხოლო რაც შეეხება 4, 7 და 6 და 2 გიგაბაიტიანებს, ესენი საკმაოდ დიდი ზომების არის. შესაბამისად, მათ აქვთ უკაცილებით უფრო ძლიერი მონაცემთა ბაზები, აი როგორც არის მაგალითად 5.9 მილიონი და 700.000. ამ მონაცემთა ბაზების საშუალებით ეძებს იმ სისტემას, რომელიც ჩვენ გვაქვს კომპიუტერზე, პოულობს მის შესაბამის დრაივერს და აყენებს მას. ანუ რაც უფრო მაღალი ზომისაა 7 გიგაბაიტიანს და იგივე 7 გიგაბაიტიანს გაცილებით უფრო მეტი მოხერხებულობა გააჩნია და მეტ კომპიუტერზე შეუძლია ასე ვთქვათ დრაივერები დააყენოს, ვიდრე 4-იანს და იგივე 10 მეგაბაიტიანს დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ის ინტერნეტში ეძებს და ერთადერთი დროს დაგვაკარგებს გადმოწერაზე. ხოლო ამ ორ პაკეტზე, ამ სამ პაკეტზე, დანარჩენ პაკეტებზე მოკლედ ინტერნეტიდან გადმოწერის გარეშე, იმის გარეშე საერთოდ შეგვიძლია კომპიუტერზე ინტერნეტი არც იყოს, ინტერნეტის გარეშე შეუძლია დააყენოს დრაივერები, იმიტომ რომ თვითონ მას მოყვება. რაც შეეხება მის ფასიან ვერსიას. მის ფასიან ვერსია არის პრემიუმ პაკეტი, ну გაცილებით 9 გიგაბაიტიანია და გაცილებით მეტი მონაცემების დოარდა გააჩნია. და რა თქმა უნდა, გაცილებით უკეთესია. არის სხვადასხვა ზვირი 390 რუბლი, ეს 100 რუბლი არის 6 ლარი რა, ესე რომ ვიენგარიშეთ. და თუ რა თქმა უნდა, ყიდვა დაგჭირდება და თუ ამ საქმეში ვართ, რომ ეს ვაკეთებთ გადაყენებას და დრაივერებთან ხშირად გვიწევთ, რა თქმა უნდა, დანებდულად გამოსადეგი რამ არის. სხვა დანარჩენ შემთხვევაში არ გჭირდება 9 გიგაბაიტიანი პაკეტი, სავსებით საკმარისია, იგივე 7-იანი, 4-იანი მაქვს მე, მაგრამ ჯერ პრობლემა არ მქონია არანაირად. რაც უფრო მეტია, მოკლედ მე გირჩევთ მაინც რომ 7-იანი გადმოწეროთ, ну, დიდი დისკიც გავიმეტოთ ამისთვის და ეს მოგემსახურებათ კარგახანს. სულ ეს იყო, თუ რამე კითხვა გაგიჩნდათ დრაივერებთან დაკავშირებით, შეგიძლიათ მოგვართოთ ვებგვერდზე და აუცილებლად გიპასუხებთ. Ну, ამის და ამ პროგრამის და კიდევ ბევრი სხვა პროგრამის საშუალებით დრაივერის მოძებნა დღეს პრობლემას აღარ წარმოადგენს, მაგრამ არსებობს ეს პროგრამები, რომლებიც იმდენად რთული გეუბნება, რომ კი გადმოგიწერ მაშინ დრაივერს, მაგრამ სანამ მაგის თვითონ იმ პროგრამის გადმოწერას მიაგნებ, მანამდე გიხარჯება იმდენი დრო, რომ უკვე აღარ გინდა ეს დრაივერი ასაც ეძებდი. ასე რომ ეს გაცილებით მარტივია, durable.su ძალიან მარტივი. მისამართი, რა თქმა უნდა, ჩვენს ვებგვერდზეც გამოვაქვეყნებთ და მარტივად შეგვიძლია გავმართოთ ჩვენი კომპიუტერი.